მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? მოგიკითხავთ ყველას დიდი სიყვარულით, პატივისცემით, მადლიერებით და რა თქმა უნდა განსაკუთრებული მადლობა ჩემი არხის გამომწერებს. მოკლედ ასე გვიან მომიწია შემოსვლა, არ ვიცი რატომ, მაგრამ ისეთი განცდა მქონდა, როგორიც უახლოეს წარსულში რამდენჯერმე მქონია, რომ ვიღაცას ძალიან ჭირდებოდა მოსმენა გარკვეული ინფორმაციის, ალბათ რომელიც მე უნდა გავაშხირო. გულწრფელად გეტყვით, ამჯერადაც არანაირი ასე ვთქვათ საუბრის ჩონჩხი არ მაქვს შედგენილი, წარმოდგენა არ მაქვს საით წამიყვანს ახლა საუბარი და რა თემებს შევეხები, თუმცა ალბათ მაინც ვიტრიალებ იმ რეალობაში, რა რეალობასაც მე ყოველდღიურად ვაწყდები პირად კონსულტაციებზე. ჩემო კარგო ადამიანებო, პირველი რაც მინდა გითხრათ, თითოეულ თქვენთაგანს, ვინც ჩემთან ხართ ნამყოფი, უღრმესი მადლობა. 100%-დან 99 ალბათ 0.7%, 3% გადამეკვეთა ისეთიც, რომელიც ალბათ ესეთები თანაც უნდა მქონდეს კონტაქტი, არ ვიცი, მაგრამ აი დანარჩენი 99.7%, თამამად შემიძლია გითხრათ, რომ აბსოლუტურ ადამიანებთან მომიწია ურთიერთობა. აი სტრუქტურულად ადამიანებთან ყველაფრით და ამისთვის თვითონ თქვენთაგან ძალიან დიდი მადლობა. არის ესეთი აი იდავივით ნათქვამი, რომ მასწავლებელმა დაფაზე დაუწერა ბავშვებს ერთიანი და უთხრა, რომ ეს იყო ადამიანობა. მე მიუწერა ნულიანი და უთხრა, რომ ეს იყო მათი მიღწევები. მე მიუწერა კიდევ ნულიანი და უთხრა, რომ ეს იყო მათი გამოცდილება. მე კიდევ მიუწერა ნულიანი და ეს იყო მათი პოპულარობა, კიდევ ნულიანი და ასე შემდეგ უამრავი ნულიანი. და უცებ მოხსნა წაშალა ერთიანი და ბავშვებს კითხა რა დარჩა და პრაქტიკულად არაფერი. ანუ რისი თქმა მინდა, ამ სამყაროში ადამიანობაზე მნიშვნელოვანი არაფერი, არც პოზიცია, აი არაფერი აბსოლუტურად, იმიტომ რომ მე ძალიან მრავალფეროვანი პროფესიული წარსული მაქვს და აბსოლუტური თავდაჯერებით და პასუხისმგებლობით შემიძლია გითხრათ, რომ ნებისმიერი სტატუსის მქონე სკამზე ზუსტად ისეთივე ბუნებრიობით ვიჯექი, როგორც ვთქვათ სახლში სამზარეულო სკამზე, როცა არ ვიცი მწვანილს ვჭრი, ან ვთქვათ კარტოფილს ვთვლი, ხო? ჯერ ხარ ადამიანი და მერე ხარ ექიმი, მერე ხარ ფსიქოლოგი, მერე ხარ მასწავლებელი, მერე ხარ არქიტექტორი, მერე ხარ იურისტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ აი ძალიან მცირე დარჩენილი 0.1% რომ დავიტოვე, განა იმათ რაიმე ისეთი დანაშაული, ან მე როგორ შემიძლია საერთოდ რაიმეს დანაშაული ვუწოდო, ან რაღაც რა სისულელია, მე რა უფლება მაქვს, მე მოსამართლე არ ვარ, მაგრამ რაიმე ისეთი თვისობრივი ნაკლიკი არ გააჩნდათ. უბრალოდ ეგომ ასე ვთქვათ წინ წაიწია და სხვის ბედნიერებაზე გარკვეულწილად პატარა პროცენტი გაუჩნდათ სურვილი საკუთარი ბედნიერების, მაგრამ ეყოთ მე ჯანსაღი აზრი და მიხვდნენ, რომ არა, ესე ცხოვრება არ გამოვა, რომ ეს არ არის ის, რაც მათ ჭირდებათ და მით უმეტეს, რაც მათ მომავალს ჭირდება. და ესეც რა თქმა უნდა ძალიან დიდი ღირსებაა ადამიანისთვის და მე ამას ძალიან ვაფასებ თვითონ მათგანში. და მაინც გვინდა არ გვინდა, წავალთ წამოვალთ, რასაც არ უნდა შევეხოთ და რასაც არ უნდა ვისაუბროთ, ბოლოს მაინც მივდივართ პირად სიტუაციებამდე, ხო, პირად ცხოვრებამდე, იმიტომ რომ პირადში გვატკინეს, პირადში შეგველახა რაღაც სიტუაცია, რაღაცა პირადმა ცუდად დაარტყა, ხო, ჩვენს ასე ვთქვათ ცხოვრებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მაინც ამის გარშემო ვტრიალებთ.
არსებობს მათ შორის ძალიან საინტერესო მექანიზმი, რომ იცოდეთ, რომელსაც ასე ვთქვათ სამყარო გვთავაზობ და რომელიც ხშირ შემთხვევაში გვეხმარება ხოლმე მიუხედავად სპონტანურობისა სწორი არჩევანის გაკეთებაში. ეს არის დაკავშირებული თქვენი სხეულის შეგრძნებებთან, ჩემო კარგო ადამიანებო. ამიტომ მე რატო წავედი ახლა ამ მიმართულებით და რატო გამახსენდა არ ვიცი, მაგრამ პირადს უკავშირდება და იმიტომ ჩვენს სხეულს შეუძლია განიცადოს როგორც კომფორტის, ისევე დისკომფორტის შეგრძნება, ხომ ეთანხმებით. იმ მომენტში, როცა შეგნებულად აკეთებთ არჩევანს, დააკვირდით თქვენ სხეულს და დაუსვით მას კითხვა. მე ვაკეთებ სწორ არჩევანს და მე თუ ამ არჩევანს გავაკეთებ, მე ამას რა მოხდება? თუ თქვენ სხეულში კომფორტის შეგრძნება ჩნდება, მაშინ ეს სწორი არჩევანია და თუ სხეული აგზავნის დისკომფორტის სიგნალებს, ხო, ეს უკვე არ არის სწორი არჩევანი. ზოგი ადამიანი აღიქვამს კომფორტს და დისკომფორტს განსაკუთრებით აი მუცლის ზედაწილის, მზის წნულის მიდამოებში, მაგრამ უმეტესობა მას გულის არეში აღიქვამს. შეგნებულად გადაიტანეთ თქვენი ყურადღება, აბა გულის ტერიტორიაზე და გითხრათ თქვენს გულს რა უნდა გააკეთოთ და ამის შემდეგ დაელოდეთ პასუხს, ფიზიკურ რეაქციას მიმეხვდით. ეს საიდან მოვიტანი, ანუ აი იმ 3% ვსაუბრობ, რომლებმაც სადღაც თან თითქოს სწორი და თან არასწორი ქმედებები განისწრახეს, ხო, მაგრამ მე მაინც სწორი და არასწორიც ხო პირობითია, მეგობრებო, ეს ყველაფერი ხო ჩვენი სტანდარტებით არის შექმნილი და აბა ეხა გამჩენის საბჭოს ვკითხოთ, ასე ვთქვათ, და გამჩენის თვითმმართველობას და მათ, ასე ვთქვათ, არ ვიცი, მოსამართლეებს და სამეთვალყურეო საბჭოს, ხო, ისინი როგორ ფიქრობენ? ეს ჩვენ ადამიანები ვფიქრობთ ესე ვიწრო თვალსაწიერიდან და სწორხაზოვნად, თორე ისინი როგორ ხედავენ, ეს ხო არ ვიცით. ამიტომ ძალიან დაუკვირდით საკუთარ ინტუიციას, რამდენად სწორი გზით მიდიხართ, რომ მერე ისევ თქვენსავე საწინააღმდეგოდ არიჩინოს თავი ნებისმიერმა თქვენმა ქმედებამ. არ ვიცი, აი პასუხი შეიძლება იყოს გრძნობელობის ყველაზე სუსტი დონე, მაგრამ თქვენ სხეულში ამას ყველა შემთხვევაში იგრძნობთ, იმიტომ რომ გულმა ყველაზე ზუსტად იცის სწორი პასუხი, ხო? ნუ ადამიანებში გავრცელებული აზრია, გული სუსტად და სენტიმენტალურ ასე ვთქვათ, ორგანოდ ითვლება, მაგრამ ასე არ არის. გული არის ინტუიციური, ერთიანი, კონტექსტუალური და გარკვეულ მომენტებსა და შემთხვევებთან ძალიან მჭიდროდ დაკავშირებული. ანუ ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, მეხსიერება აქვს, სხეულებრივი მეხსიერება. და სხვა შორის მას აქვს ძალიან კარგი ორიენტაცია მოგება-წაგებაზე, ანუ დაკავშირებულია გული კოსმოსურ კომპიუტერთან, ასე დავარქვათ, მოდით, ხო? რომელიც სუფთა ცოდნის უსაზღვრო ორგანიზების ძალის სფეროსთან კონტაქტობს და ანუ პრინციპში ყველაფერსაც ითვალისწინებს. ეს შეიძლება ვიღაცას ირაციონალურადაც მოეჩვენოს, მაგრამ გულს აქვს გამოთვლითი ძალაც, რაც გაცილებით მეტ სიზუსტეს იძლევა, ვიდრე ხშირ შემთხვევაში რაციონალური აზროვნებით გაკეთებული გამოთვლები ხოლმე. ეს რომ მაინც იცოდეთ, ჩემო კარგო ადამიანებო და რაც შეეხება აი იმ სრულ, ასე ვთქვათ, დისჰარმონიას, როდესაც ჩემთან მოდიან და ვერ გაუგიათ რა და როგორ უნდა ქნან, ხო? სულ ვეუბნები ხოლმე, რომ კარგად დაფიქრდით, ეს სიყვარულია თუ უბრალოდ ვნება. დააკვირდით, ვნება მომენტალურად, ასე ვთქვათ, ანულებს გონებას, ხო? ვნება მორეული, ნუ ვეღარ გონებით ძალიან რთულია, რომ იფიქრო. და ქმნის ქაოსს. ნუ ვიღაცები შიშებსაც იწვევს, ხო? გონების გათიშვა პირდაპირ ნიშნავს ტრანსცენდენტულობას, ანუ აბსოლუტურ მიმღებლობას, ხო? სხვათა შორის მამაკაცებო, ვინც მისმენთ რომ იცოდეთ, ქალებს ყველაზე ძალიან, ხო, ქალები უფრო იმპულსურ და ემოციურ არსებებად ვითვლებით, მაგრამ ქალები ყველაზე ნაკლებად ვახერხებთ ხოლმე გონების გათიშვას, რადგან ქალში აი ითვლება, ну, ყოველ შემთხვევაში ხო ესეც პროცენტულია და სტატიკურია, მაგრამ ქალისთვის უფრო მნიშვნელოვანია გონებრივი სიმშვიდე მოიპოვოს.
საქართველოს მიხვდით, ყველაფერს თავისი სახელი დაარქვას, სტაბილურობის განცდა შეიძინოს და მოკლედ მე გადადგას ნაბიჯი. ადამიანი ყველაზე მეტად თავდაჯერებულია, როდესაც გაფრაზებულია და აკვირდით და ფრაზი, ну, სხვა ფსიქოლოგიური კონფლიქტებს აჩერებს ეგრევე რა ადამიანში და მეტად სწორხაზოვანი ხდება. და მე ამ დროს უკვე ნაკლები ფსიქოლოგიური წინააღმდეგობა მოდის, მიხვდით? სხვათა შორის სიფრაზესაც ამიტომ გვაწერენ ხოლმე ყველაზე მეტად ქალებს და კიდევ რისი თქმა მინდოდა ნახეთ ქალს აი დააკვირდით ქალებო თქვენც და მე თანხმებით ჩვენ სულ ვეძებთ საყრდენად სიტყვებს კაცი რომელიც არაფერს არ ამბობს ხო და არ გეუბნება ну თითქოს გაურკვეველია და ვერენდობი ბოლომდე და ვერ იღებ მაგრამ საკმარისია კაცმა გითხრას რომ მიყვარ ხარ და всё ანუ ასე გქონია რომ უკვე არ ვიცი სცენკაც დადგი ზალაში და ბჭყალებში რა თქმა უნდა ხო და არ ვიცი გუგულიანი საათით ჩამოკიდე მისაღებში რომელიც თქვა წინაპრებმა გისახსოვრეს ხო ნუ ხრავი რატო გამახსენდა არ ვიცი მაგრამ გამახსენდა ანუ რისი თქმა მინდა ეს ულტრირებაა რა თქმა უნდა მაგრამ ძალიან მარტივად ნებდება და ენდობა მერე ქალი ამ დროს შეიძლება ეს სიტყვები იყოს აბსოლუტურად საფუძველს მოკლებული და იყოს პირობითად ალფონსი და შარლატანი და აბსოლუტურად უპრინციპო არსება და ადამიანი რომლის მიზანიც არის ერთჯერადი ურთიერთობა და მე უკაცრავად კარგად ბრძანდებოდეთ და ამ დროს შესაძლოა ადამიანმა საერთოდ მსგავსი სიტყვა არ გითხრას, მაგრამ რეალურად მისთვის ყველაფერი იყო, მაგრამ ნუ ქალებს ეს სჭირდებათ, ქალებს უყვართ ყურებით, კაცებს თვალებით, ახლა ყურებით და ჰაერზე კი არ არის კაცო ნათქვამი. ეს ვერ გაითავისეს ვერც ქალებმა და ვერც კაცებმა და მე იმიტომ გვაქვს ამდენი დაგრეული ურთიერთობა, ხო? და სულ ვეუბნები ხოლმე ჩემთან მოსულებს, რომ ნუ დააძალებთ საკუთარ თავს, სამყაროს და სხვას, ხო? რომ აგირჩიონ თქვენ. შეეშვით რა. როგორც კი გაათავისუფლებთ ადგილს, ნამდვილად თავისით მოვა ის ადამიანი, ვინც თვითონ აგირჩევთ. თქვენი ძალდატანება, თქვენი ირიბი, ასე ვთქვათ, ნერვიულობა, თქვენი ირიბი, აი პასუხისმგებლობის აკიდება, ხო? არ არის რა სწორი და ნუ არც არის მე რომ მკითხოთ მიზანშეწონილი. თუმცა მაინც ბოლოს ყველა იმას აკეთებს, რაც თვითონ მიაჩნიათ სწორად, თორემ ну მოკლედ შენ მაინც არავინ გისმენს ისე რა მაინც უმეტესი ნაწილი თავის შკუაზე ჭრის ხო და სულ ამას ვამბობ ხოლმე სხვათა შორის რომ მეგობრებო როცა საუბრობთ დააკვირდით უმეტესობა ადამიანების უსმენს იმიტომ სხვას, რომ მკითხვები დასვას და არა იმიტომ, რომ გაიაზროს რაღაცეები. მივხვდით, აი ჩემთან მოსული ადამიანებიც თავიდან მე მიუთითებ ხოლმე, რომ აბა დაფიქრდი, აბა ცოტა სიღრმისეულად შეხედე. საჭიროოდ ხო არ ვურთიერთობთ არა მე და ვთქვათ ჩემთან მოსული ადამიანი. ჩვენ ვურთიერთობთ იმისთვის, რომ ანალიზი დავდოთ, სიღრმეებში წავიდეთ რაღაცეების მისეს შედეგობრივი კავშირები აღმოვაჩინოთ და ნუ მე გადაჭრის გზებზეც ვიზრუნოთ, ხო? მაგრამ ხშირ შემთხვევაში ეს ურთიერთობა მოიცავს ხოლმე იმას, რომ მისმენენ, იმიტომ რომ კითხვები დასვან და მოკლედ ცნობის მოყარეობა დაიკმაყოფილონ, მაგრამ იმიტომ კი არა, რომ თქვა სიღრმეებში წავიდნენ და ანალიზი გააკეთონ და აი ეს ისწავლეთ, ამ მოსმენად სხვადასხვა გვარია და მთავარი მოსმენა ზუსტად ის მოსმენაა, როცა ეს ყვავილი რატო დამიფარა ახლა ამან. ეს მოსმენაც ჩემო კარგო ადამიანებო არის ის ზუსტად რომ არა ფარავს და ახლა რა ვქნა როცა უნდა მიიღოთ ასე ვთქვათ მართლა სიღრმისეული პასუხები და არა ზედაპირული ну ამასაც რომ მიაქციოთ ყურადღება ну ეს ძალიან კარგი იქნება და სულ ამას ვამბობ ხოლმე რომ ანუ ცხოვრება არ არის სწორხაზოვანი ეს ჩვენ გვინდა რომ ასე იყოს თორე არ არის ტიბეტური სამსარის შესახებ გაგონილი გექნებათ ხო ანუ ხან თავში როა ჩვენი ემოციები და ჩვენი ამბები მოქცეული და ხან ბოლოში რომ არის ეს გეცოდინებათ შესაბამისად
კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველაფერი რომ ასე როგორ იტყვიან, დავარცხნილ დავაგებულად იყოს, რაღა გვიჭირდა, ხო? ამიტომ სულ გიმეორებთ ყველა ვიდეოში და ჩემთან მოსულებსაც სულ მაგას ვეუბნები, რომ იცხოვრეთ საკუთარი თავისთვის, რაზისიბა არ სხვისთვის კი არა, საკუთარი თავისთვის. დასვით კითხვები ნახეთ, აი ყველაზე სწორი გატესტვა საკუთარი გრძნობის და საკუთარი მდგომარეობის რა არის იცით? როცა ადამიანი შორს არის, როცა ადამიანთან არ გაქვს საერთო სივრცე, არ გაქვს საერთო საწოლი, არ გაქვს საერთო აბაზანა, ხო? ან სულაც საერთო მაგიდა კაფეში რომელიმე კუთხესთან, ხო? სადაც ვთქვათ ერთად მიხვალთ და ჩაის დაალებთ, ან არ ვიცი, ყავას მიირთმევთ, ხო? და შორს არის შენგან. აი ასეთ დროს დაუსვით აბა თავს კითხვა, გიყვართ? აბა დაფიქრდით, აუ, ეგრევე აგრესია წამოვა, სიბრაზე წამოვა, მიმატოვა, წავიდა, აი და. მაგრამ რომ მოვა, შეგიძლიათ უთხრათ მე შენ მიყვარხარ. მაგრამ აი როცა წასულია მაგ სიტყვების გამეორება, ძალიან ბევრს გაგიჭირდებათ. ამიტომ ეს არის ძალიან კარგი ლაკმუსის ქაღალდი, რომ შეამოწმოთ საკუთარი ემოციები. ეს სამსარა მეტყვილად არ ვახსენებ წეღარ, ასეც ვსაუბრობდი, ჩემო კარგო ადამიანებო. ეს არის ბრუნვის წრე, ეგრეთ წოდებული, ხო? როგორც ტაროშია ბედის ბორბალი, ანუ დაბადება, სიკვდილი, ხელახლა დაბადების, ვინც ვთქვათ აღიარებს და იღებს რეინკარნაციის თეორიას, ხო? ანუ უსასრულო ციკლი რა, რომელსაც თან ახლავს როგორც სიხარული, ისე ვთქვათ ტანჯვა, ხო? ანუ ყველა არსება, ეს იქნება ადამიანი, ცხოველი თუ სულიერ არსებებზე არა საუბარი, იმყოფებიან სამსარაში მანამ, სანამ მათში არის სურვილი. ანუ შეკავშირება გარკვეულ სამყაროსთან, სამყაროებთან და კარმა, ხო? სამსარა არ არის ადგილი, სადაც ასე ვთქვათ, შენ ჭკუით დადიხარ და შენს გემოზე რაღაცეებს ანუ შენ მართავ რაღაცეებს, ხო? ეს ესეთი ადგილი არ არის. როგორ მინდა რომ სკოლები უფრო კარგად გამოჩნდეს, მაგრამ ვერ. ხო, უკაცრავად. ეს არის ციკლური არსებობა, ხო, რომელიც გონებისა და ქმედებების მიერ იქმნება და მასში ყოფნა ნიშნავს იმას, რომ არსებობა მუდმივად შეიცავს ტანჯვასაც, სიხარულსაც, დაბადებას, სიბერი, ავადმყოფობას, სიკვდილი და რა ვიცი, ფიზიკური უნარები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ანუ იგივე დუალური მომენტი. ღმერთების სამყარო, რომელიც სიხარულით და ასე ვთქვათ, სრულყოფილებით სავსეა დროებითია, ნახევრად ღმერთების ეგრეთ წოდებულ ასურებს რომ უწოდებენ, ვინც ერკვევით, ხო, მიმიხვდებით, ანუ სადაც მაინც შური და ბრძოლა დომინირებს, ადამიანთა სამყარო ესეთი ყველაზე ჩვენთვის ნაცნობი და ღირებული, ხო, რაც აქ არის შესაძლებლობა, მაგდენი არსად არ არის თავისუფლებისკენ სვლისთვის. ნუ ცხოველთა სამყარო ეს უმეცრება და ინსტინქტების სიჭარბე, შეერისულების სამყარო, დაუცხრომელი სურვილი, სიხარბე და ტანჯვა და ნუ ჯოჯოხეთის სამყარო ეს ისაც ვიცით ხო რა არის და სად არის და როგორ არის. ნუ ახლა მე ამას არ გავყვები ძალიან დიდად და აქ მე სხვათა შორის ბუდისტური სწავლების მთავარი მიზანი ზუსტად სამსარიდან გათავისუფლებაა და ასე ვთქვათ გამოღვიძება, ბუდობა ეგრეთ წოდებული და ნირვანა ჰქვია, მაგრამ ხა მეებზე არ შეგაწყენთ რა. ეს უბრალოდ ჩვენს ასე ვთქვათ გარკვეულ საკითხს და თემას მოვაყოლე და აღარ გადაუხვევ, ასე ვთქვათ. ამიტომ ჩემო კარგო ადამიანებო, ყველაფერი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ არის მუდმივი. შესაბამისად ჩვენც არა ვართ მუდმივები და ამიტომ უნდა ვისწავლოთ ცვლილებებთან ერთად ცხოვრება. აი სულ ვამბობ და აქაც გავიმეორებ და გეცნობათ, ვინც ხშირად მისმენთ ეს ჩემი ტექსტი, რომ ბედი და ბედის წერა განსხვავდება ერთმანეთისგან. ნახეთ, პლანეტა პლანეტას რომ შეეჯახება, მოხდება აფეთქება. მაგრამ
პლანეტა თანამგზავრს რომ აიკიდებს, მოხდება თანაცხოვრება. რისი თქმა მინდა დააკვირდით თქვენს ცხოვრებაში რომ მოვა ადამიანი, რომელიც მთელ თქვენს არსებობას შეარყევს და აი შეიძლება თქვათ, რომ ეს არის ზუსტად ის, ვინც მე მჭირდებოდა, ხო? მაგრამ ის თქვენს ცხოვრებაში მთელი ცხოვრება ვერ დაარდარჩება, იმიტომ რომ ის არ არის თანამგზავრი. ან თქვენ არა ხართ თანამგზავრი, მიხვდით? მოხდება უბრალოდ ძლიერი აფეთქება და მერე აბსოლუტურად სხვა რეალობაში გადასვლა. მაგრამ აი, რასაც ქვია თანამგზავრი, ну ის უნდა ათრიოთ სადღაცამდე, ხო? როგორც ვთქვათ, პირველი ქორწინება, მეორე ქორწინება, ხა ძალიან ისე არაპოპულარულ რაღაცას ვამბობ, ოპონირება შეიძლება წამოვიდეს ბევრი მიმართულებით, მაგრამ ну აი დაახლოებით რომ მიმიხვდეთ რას გულისხმობ, ხო? აი ეს ამ მომენტს უფრო სწორად დაიჭერთ. აა ამიტომ ჩემო კარგო ადამიანებო, ძალიან იოლია, ძალიან იოლი სამყაროზე რაღაცების გადაბრალება, ბედზე რაღაცების გადაბრალება, მაგრამ ძალიან რთულია, რომ ჩვენ თვითონ გავერკვით რაღაცეებში და ჩვენ თვითონ ასე ვთქვათ, დავლაგდეთ პირველ რიგში საკუთარ თავთან, ხო? აი სხვათა შორის წეღარო ვთქვი, რომ აბა დარწმუნებულები ხართ თქო, რამდენი იტყვით, რომ ადამიანი, რომელიც თქვენთან არ არის, მასზე ამ წუთას რომ ის მიყვარს და აი რამდენსაც წამოგივათ აგრესია, ხო, აი რატომღაც ახლა გამახსენდა მუხრან მაჭავარიანის ლექსი, აი ჯერ ზოგადად მუხრან მაჭავარიანი უზომოდ მიყვარს, მაგრამ აი რატომღაც ახლა აი ამ კონტექსტში გამახსენდა სასწაული ლექსი აქვს შემოდგომა თან ანუ რეალურად ჩვენს სეზონსაც უხდება და ალბათ ვიღაცისთვის საჭიროა, რომ ეს ლექსიც გავაჟღერო, არ ვიცი, ისე ჰაერზე არ გამახსენდებოდა. შემოდგომა და მე კი გაზაფხულივით მსურხარ. შენთან არასდროს არ მოვალ, მაგრამ უშენოდ ვწუხვარ. ყველაზე მეტად მიყვარხარ. ყველაზე მეტად ვწუხარ. ხო და აი ამ რაღაცეებში უნდა გაერკვიოთ ხოლმე, უფრო მეტად ჩემო კარგო ადამიანები და მე შეიძლება იცით ხარც დაგჭირდეთ ამდენი კითხვების დასმა და ამდენი პასუხისმცემი, იმიტომ რომ საკუთარ თავშივე იპოვით ძალიან ბევრ პასუხს. ძალიან სიფრთხილით მოექეცით მესამე პირებზე საუბარს. თქვენ ხომ არიცით თუნდაც იმ ცოლმა საყვარელმა რა გზა გაიარა, ხო, ცოლების პოზიციიდან საყვარელმა და საყვარლის პოზიციიდან ცოლებმა. თქვენ ხომ არ გინახავთ მათი ანთებული თვალები, როცა იმ თქვენს გასაყოფ ადამიანს შეხვდნენ, როგორ უყვარდათ, თქვათ, როგორ უვლიდნენ, როგორ ატკინეს, იმისი არ იყოს, ხო, რაიოლი და უგუნური თავდაჯერებულობით მსჯელობს ერთი კაცი მეორეზე, რა ბრიყულაც ჯერა რომ შეუძლია დაშალოს, ააწყოს, იცოდეს და დარწმუნებული იყოს ვიღაცების ცხოვრებაშია, ხო? ამიტომ აი ძალიან სიფრთხილით მოეკიდეთ რა განსაკუთრებით ქალებო. ეს ქალური სოლიდარობა, ესე ჰაერზე გადასაგდები არ არის რა, დამიჯერეთ არ არის. იმიტომ რომ რამ გააბოროტა ვთქვათ იმ ასე ვთქვათ საწყისებამდე უნდა ჩავიდეთ. რატო გახდა ასე ვთქვათ პატარძლიდან რომელსაც ძალიან დიდი იმედები და ოცნებები ჰქონდა წინ, უცებ ალქაჩი, ხო? აი კაცებო, თქვენც დასვით კითხვა, ვინც ვთქვათ ოფიციალურ ქორწინებაში ხართ და გარეთ ეძებთ ენერგოდონორებს, ხო? იმიტომ რომ ის თქვენი მეუღლე ხო, ოდესღაც თქვენი არჩევანი იყო და თქვენ აბსოლუტურად ისეთი სუფთა ფურცელი მოიყვანეთ ცოლად, რომელზეც ერთად უნდა დაგეწერათ ცხოვრება. ну რა ვიცი, რატო გამოვიდა საშინელებათა ფილმი, ან საშინელებათა ისტორია, ხო ამაზე ხო უნდა დაფიქრდეთ და თქვენც ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობა აიღოთ რაღაცეებზე, ხო? შესაბამისად, აი არ ვიცი, ძალიან ბევრი ფიქრი და ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, საკუთარი თავის განსჯა გმართებთ, ყველაზე მეტად ვიდრე სხვისი, ხო? აი ლევ ტოლსტოი თქვა ფანტასტიკურად, რომ ბედნიერება არ არის დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად თავსებადი ხართო, ხო? არამედ იმაზე, თუ როგორ უმკლავდებით თქვენს განსხვავებებსო. აი დაფიქრდით რა, ძალიან
ისეთი მრავლისმთქმელია და ხშირად მახსენდება და ხშირად მომყავს ხოლმე მაგალითად, ხო? არ ვიცი, თუ შეგიძლიათ შეეგუოთ, აბა გაუძლოთ, გადარჩეთ, გაუმკლავდეთ. თუ ვერ შეძლებთ, მაშინ აზრიც აღარ აქვს, ხო, არაფერს. არ ვიცი. უბრალოდ იცით რაზე უნდა დაფიქრდეთ? აი, როცა დისტანციაზე ყოფნისას იცით და დანამდვილებით იცით, რომ 100-დან 200% დარწმუნებული ხართ, რომ აი მზად ხართ დადოთ ფსონი, ხო? რომ ისინი არ გატყუებენ, არ არიან არაგულწრფელები, არ ილესავენ დანაზურგს უკან, დარტყმისთვის არ ემზადებიან, ხო? და არ ჩვენ გეშინია. აი ამ სიტუაციაში დაფიქრდით, რამხელა მადლია და რამხელა სიმშვიდეა, ხო? ნახეთ, აა პარტნიორზე ვსაუბრობ. აი როგორი დარწმუნებულები უნდა იყოთ, ხო, მაგრამ არა. უმეტესობას თქვენგანს იპყრობს შიში და ჩემთან მოსულს ძალიან იშვიათს რო სჯეროდეს, რომ დისტანციაზე მყოფი ადამიანი ამასთან მართალია და არ არის სხვა ვიღაცა. აი ეს შიშები, აი ეს ფოთვები, აი ეს უნდობლობები კიდევ ყველაზე მეტად ანგრევს ყველაფერს რა. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. არ არის ცხოვრება 2x2-4-ია. ცხოვრებაში ზუსტი მეცნიერებები ნაკლებად, მიუხედავად იმისა, რომ სულ ვამბობ ხოლმე, რომ ცხოვრება ეს არის, მე არ ვამბობ პითაგორამ და ავგუსტინემ თქვეს, ხო? მუსიკა და ასე ვთქვათ, მათემატიკა, ფიზიკა, მე მაინც ვთვლი, რომ 2x2-4 ყოველთვის არ არის. და ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ცდომილება და ბევრი, ასე ვთქვათ, მიახლოებითი პასუხი გვაქვს და არა ვთქვათ დაზუსტებული. ამიტომ ჩემო კარგო ადამიანებო, ნუ რავის ნუ დავავალდებულებთ, ნუ რავის ნუ ვაიძულებთ რაღაცეებს. აბსოლუტურად არაფერი არ არის სამუდამო სამყაროში, ყველაფერს აქვს დასაწყისი და დასასრული, ხო? უბრალოდ სიცოცხლის ვადა არის ყველასთვის სხვადასხვა. ყველაფერი იშლება, მოლეკულები, ატომებად, ადრეც ვთქვი, ხო? ქვიშამარცვლებად, არ ვიცი, წყალი წვეთებად, სიცოცხლე აღმოსუნთქებად. მაგრამ რა, ჩვენ მაინც იქამდე ვაგრძელებთ. ჯიუტად გვჯერა, ნახეთ, ყველაზე მაგარი რა არის დააკვირდით, რომ ჩვენ მაინც გვჯერა, რომ ეს ყველაფერი მუდმივია. ანუ არავინ არ ვფიქრობთ რეალურად დასასრულზე. აბსოლუტურად არავინ არ ვფიქრობთ დასასრულზე. აი გარი ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, უცნაურობა და ყველაზე დიდი, როგორ გითხრათ, აი უცნაურობაც და ამავდროულად საოცარიც, რომ ჩვენ მაინც ჯიუტად გვჯერა, ხო? თითქოს აგერ, არ ვიცი, მიახური ვართ მართლა და მე-10 და მე-20 მოვალთ, არაფრის არ გვეშინია და გძულს კიდევაც ისე, რომ აი ისე შეგვიძლია შევიძულოთ ვიღაცა, რომ აი როგორ გითხრა, ხო? სხვა შორის სიძულვილი ელექტროენერგია დაქციოთ, მთელი სამყარო გადაიწვებოდაო, ნათქვამია და სწორიც არის აბსოლუტურად რა. ამიტომ აი ამ მოკლე ცხოვრებაში რაც მოგვეცა, ხო, ძალიან ბევრი რაღაც გვაქვს გადასათვლელი, ასე ვთქვათ. ძალიან ბევრი რაღაც გვაქვს გადასატანი. ნახეთ, აი ბოლო პერიოდში რამდენს მოგხვდათ სოციალურ ქსელში, ხო? ნუ არ ვიცი, მე YouTube-ს უყურებ ხოლმე და ეხლა ვისაც გაქვთ სხვა სოციალური ქსელები, მით უმეტეს ეგრეთ წოდებული წინასწარმეტყველებები. გიწინასწარმეტყველებენ, რომ აი მეტროებში რაღაცა მოხდება, აი გვირაბში რაღაცა მოხდება და ფრთხილად იყავით. უკაცრავად, ფრთხილად როგორ უნდა იყოთ? აღარ უნდა იაროთ ტრანსპორტით? აი, რატომ გრუზავ, რატომ აპროგრამებ? ეხლა თუ ის გოგო მისმენს, გაეღიმება. საქართველოში მოდიოდა და არ ვიცი, ვიღაცა 1 წლის გამოჩეკილი თუ 6 თვის გამოჩეკილი ასტროლოგის ის მოусმენია, რა ქვია, რაღაც პროგნოზი და გულგახეთქილი მირეკავს, რომ რაღაცა საშინელიაო, ზუსტად ამ ტრანსპორტთან
დაკავშირებითო, ფრენებთან დაკავშირებითო და რამის აღარ წამოვიდე ისეთ დღეში ვარ. მე ვთხარი ადექი წამოდი, რას ქვია რა, გადაირიე კაცო, წამოდი, არაფერი არ გიქნება, არაფერი არ მოხდება. მშვიდობიანად ჩამოვიდა და ღმერთმა მთელი ცხოვრება მშვიდობიანად ატაროს, ისეთი მაგარი გოგოა. ნამდვილად იმსახურებს ყველაფერს საუკეთესო სამსახურში, მაგრამ რატო აპროგრამებ, რატო უსმენთ ამ სისულელეებს? მერე კოლექტიური ენერგია ყალიბდება, ანუ ვიღაცებს ჯერათ ეს ყველაფერი, ვიღებთ იმ კოლექტიურ ენერგიას და რწმენებს და მერე ვიზიდავთ იმას, რაც ვიზიდავთ. ხალხო, სხვა კი არაფერია მოზიდვის და ასე ვთქვათ, მაგიის თემა. რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩააბა რაღაცა კონკრეტულ აზრზე, რომ ის აზრი გაძლიერდეს და მე მატერიალიზაცია მოხდეს, ხო? აი, ამაზე დიდი აბსურდი და ამაზე დიდი ლაფსუსი, რაც არ უნდა ცნობილი ეზოთერიკი იყოს, თუ რა ვიცი მე წინასწარმეტყველი, აი ამას ვხედავ და აი გაფრთხილდით, ლიფტებზე გაფრთხილდით. უკაცრავად თბილისში რამდენი ლიფტია? რა გავაკეთოთ ახლა მე-18 სართულზე ფეხით ვიაროთ? რატომ თრგუნა? ვის ჩემი მოსასვლელი მაინც მოვა და შენ რატომ აგიჟებ და რატომ ანერვიულებ? მე ძალიან წინააღმდეგი ვარ მეგობრებო, მსგავსი აი იცით როგორი არა აბსტრაქტული აზრების გავრცელების, რომელიც ქაოტურია, არც რეალობას მოიცავს, არც არაფერს, თუ აცხად და ფსონსდებენ, მე მგონი რომ ახლა როგორ რა ვიცი მილიონ ლიფტში ერთი აღარ, ან თქვათ ჯვარი წერია ყველას, არ ვიცი, აი სხვას ვერაფერს ვერ დავარქმევ. აბსოლუტური არაპროფესიონალიზმი და არაადამიანობაა პირველ რიგში ეგეთი ნეგატივი აფრქვევ სოციალურ ქსელში და ხალხს აი ლოგიკაში ჩასვით ძალიან გთხოვთ, მეტროებში შეიძლება რაღაცა მოხდეს და იფრთხილეთ. რითი უნდა იფრთხილოთ? კასკით ივლით? კასკაც არ გიშველით თუ რაღაცა სასწაული მოხდა, თუ ვაგონს იმით რა ქვია, ესამესათი გათვლით, რომელ ვაგონში უნდა შეხვიდეთ. მიმიხვდით ხო რას გეუბნებით ჩემო კარგო ადამიანებო. ამიტომ დაასელექცირეთ თქვენთან მოსული ინფორმაცია. უი 31 კი არა 12 წუთი გასულა უკვე. ნელ-ნელა დასასრულისკენ წავიყვან საუბარს, ნამდვილად არ ვიცი რა ვისაუბრე, იმედია ვიღაცისთვის საჭირო ინფორმაცია გავაჟღერე და მაინც ისევ იმ თემას მიუბრუნდები მესამე პირებზე, ხო? ჩემო კარგო ადამიანებო, დღევანდელ ცხოვრებაში რომ ამბობენ ხოლმე, რომ აი ვითომ ცოლი ყავს და მასთან არაფერი არ აქვს და ხარხარებენ და არის ერთი ღლიცინი ამ ყველაფერზე, ხო? მე შემიძლია გითხრათ, რომ ნამდვილად ასეა, უამრავი ოჯახია სტატუსით ერთჯერ ქვეშ, მაგრამ ცალ-ცალკე ცხოვრობენ და არაფერი მათ არ აკავშირებთ. ეს არის ტრაგედია. ეს არ არის აღლიცინოთება, ეს ნამდვილად ასე ხდება, მეგობრებო. და ძალიან ბრაზდები ხოლმე, რომ ქორწინებამ რაღაცა არ ვიცი, მონობის უმაღლესი ფორმის ფორმა მიიღო. ხო, ანუ ქორწინება გამოვიდა მონობის უმაღლესი ფორმა, სადაც არ ვიცი რაღაცებზე თანხმდებიან, რაღაცებზე ასე ვთქვათ კონტრაქტს დებენ, ესე სიტუერ კონტრაქტს, ხო, რაღაც აზრობრივ კონტრაქტს და მე იმას მიყვებიან. ამიტომ ეს არ გაგიკვირდეთ, ნამდვილად ასე ცხოვრობენ უმრავლესობა. ამიტომ მესამე პირებს ხშირად შეგიძლიათ სიმშვიდე გქონდეთ, ძალიან ბევრია ხოლმე კითხვა, უცოლთან აქვს რამე. ძალიან ბევრს მინდა გითხრათ, რომ რეალურად გაყინული აქვს აბსოლუტურად ინტიმური ურთიერთობა და ცალ-ცალკე ოთახებში ძინავს და თუ მაინც რაღაც არის, ეს არის აბსოლუტურად ერთ-ერთის მხრიდან მოვალეობის მოხდა, მეტი არაფერი. და ეს არის ტრაგედია. კიდევ ერთხელ გამეორდები და ეს არ არის საღლიცინო თემა. სამწუხაროდ ამ სოციალურმა სივრცეებმა, სადაც ძალიან მარტივი გახდა და ხელმისაწვდომი გახდა ფლირტი და ახალი ურთიერთობა, ძალიან ისეთ სავალალო შედეგებამდე მიიყვანა რეალურად ოჯახური ურთიერთობები, იმიტომ რომ ოჯახური ურთიერთობები მოგეხსენებათ დახუნძურულია უამრავი მოვალეობით, ქალს იმდენი საქმე და იმთხელა ტვირთი აქვს, რომ ყოველთვის უწიპუტისთვის არც არია, სამაგეროთ საყოველს ყოველთვის ცალია ამ ყველაფრისთვის, ხო? ამიტომ ძალიან სოლიდარულები იყავით, ხო? თუნდაც იმ ადამიანის მიმართ, ვისთანაც თქვენ რეალურად კონკურენციას განცდით. მე მესმის, რომ ეს ძალიან რთულია და ბევრს ალბათ არც გამოგივათ, მე რაც არ უნდა ვისაუბრო, მაგრამ მე იმას არ გულისხმობ, რომ როცა ადამიანს ნამდვილად ცოლთან ან ქმართან არაფერი არ აქვს აბსოლუტურად და შენთან არის და რეალურად გრძნობ, რომ იმ ადამიანს შენ აინტერესებ და შენ იმის სამართით აქვს გარკვეული
ემოცია, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა, სურვილი ურთიერთობის, რატომ უნდა კრახელი, ხო? იყავით, ოღონდ ნუ აიძულებ, რომ იმან ის მთავარი წესრიგი დაარღვიოს, ხო? შენ ხო შენი წილი გყავს, საზიარო არ არის, რაც მთავარია. ეხლა მეტყვით, როგორ გამოვიდეს, რომ შეიძლება მატყუებსო, ხო? იგრძნობთ მეგობრებო რა. თუ რეალურად გიყვართ ის ადამიანი, ვის გვერდითაც ხართ, ხო? მომენტალურად იგრძნობთ, რა ხდება მის ოჯახში. აი მომენტალურად იგრძნობთ. ურთიერთობაც რო გქონდეს მოვალეობის კუთხით, ამასაც ზუსტად იგრძნობთ რა. თუმცა შეყვარებული ადამიანის ფსიქიკა ისეა მომართული, რომ ინტუიცია რო ეუბნებოდეს, რომ არაფერი არ ხდება, გონება მაინც უჩიჩინებს, რომ ხდება და მაინც ეგო მოდის წინაპრალზე და გინდა რომ მარტო შენი იყოს. აბსოლუტურად მისმის ესეც. ამიტომ ხო რა ვიცი, მე ყოველთვის წინააღმდეგი ვარ სამკუთხედების და ოთხკუთხედების, იმიტომ რომ ამას კარგი არაფერი მაქვს გარდა ადამიანების ფსიქიკის დანგრევის და განადგურების. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნამდვილად არ ვიცი რა ვისაუბრე, რა საკითხებს შევეხე, მაგრამ რა კი მოვედი და ასე ვთქვათ, მომიწია თქვენთან საუბარი, ეს საუბარი ალბათ უნდა შემდგარიყო და ვიღაცისთვის ნამდვილად იყო საჭირო. დამიწერეთ კომენტარებში, ვის რა თემა გაინტერესებთ, იმიტომ რომ არ ვიცი, რაღაცნაირად შინაგანი შეგრძნება მაქვს ხოლმე, რომ ვიღაცებს ძალიან გინდათ საუბარი და იმ თანამოსაუბრესაც ვერ პოულობთ ხშირად ზუსტად ნდობის გამო, თქვათ, ნუ იქ რაღაცა გარკვეული ბარიერები გაქვთ, საკუთარ თავში ვერ ერკვევით ჯერ და სხვას რა ვესაუბრო, ხო, ესეთი ასე ვთქვათ, შეგრძნებებიც მომდის ხოლმე, ამიტომ რა საკითხი გაინტერესებთ, დამიწერეთ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე მაქსიმალურად შევეცდები ჩემი კომპეტენციის, ჩემი განათლების, ჩემი გამოცდილების ფარგლებში, როგორც შევძლებ და რა ფორმითაც შევძლებ, იმ ფორმით გავაჟღერო, ასე ვთქვათ, ის თქვენს მიერ დასახელებული საინტერესო სფერო და თემა და ნუ როგორც შევძლებ თქვენამდე მოვიტანო თქვენთვის საინტერესო ინფორმაცია. უღრმესი მადლობა ნდობისა და ერთგულებისთვის.